ჩვენი საგამოძიებო ჯგუფი ემიჯნება ყოველგვარ პოლიტიკურ პოზიციას, რომლებიც დავით გარეჯის საკითხის ირგვლივ წარმოიშვა. ვეყრდნობით მხოლოდ იმ ფაქტებს, რომლებიც საგამოძიებო ჟურნალისტიკის მეთოდების გამოყენებით მოვიპოვეთ და სრულ პასუხისმგებლობას ვიღებთ ფილმში დასახელებულ ყველა ფაქტსა და მტკიცებულებაზე. ეს ჩვენი წმინდა ნასარმეტყველი ელიას ნიში. ეს ჩვენ აღდგომის ტაძარი. მათ ჰქონიათ რა გამაჩერები. არ იციან რომ ყველა ბილიკი და ყველა კენჭივიც ციცხეთური ჩვენი მონასტერი, რომელიც ამდენი ხანია დაკეტილი აქვთ. გარეჯის მთის სიმართლე. თხემში დაჭრილი მონასტერი. ორი წლის 22 მარტი. ჩვენი გადამღები ჯგუფი დავით გარეჯში მიემგზავრება. თბილისიდან 65 კილომეტრით დაშორებულ სამონასტრო კომპლექსში, სადაც მე-6 საუკუნეში დაარსებულ 16 მონასტერს შორის დღეისათვის მხოლოდ ერთი, დავითის ლავრაა მოქმედი. მონასტერში 7 ბერი ცხოვრობს. ლავრას ზემოდან, სულ რამდენიმე მეტრიდან დაჰყურებს უდაბნოს ქედი, იგივე გარეჯის სერი, რომელზეც რამდენიმე წლის წინ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დადგნენ და სამონასტრო კომპლექსი შუაში გაწყვიტეს. გზა ჩაკეტეს კომპლექსის სამხრეთი ნაწილისკენ, უდაბნოს ქედის თხემსა და თხემს გადაღმა, ქედის კალთაზე მდებარე მონასტრებისკენ, რომელთაგან ჩიჩხიტური ქედის თხემზეა აღმართული, ხოლო მეორე, უდაბნოს მონასტრის ორი ტაძარი, 40 სებასტიანელი მოწამისა და აღდგომის სახელობის ტაძრები, ბერების კელიებთან ერთად თხემს იქით, ქედის მეორე კალთაზე დარჩა და დღეს აქედან საქართველოს მიერ კონტროლირებული ტერიტორიიდან უკვე აღარც ჩანს. ქართველი მესაზღვრეები ქედის თხემიდან ქვემოთ დაბლობზე საქართველოს ტერიტორიის სიღრმეში ჩამოვიდნენ და რამდენიმე ხანს თხემს ვერ ეკარებოდნენ. ჩიჩხიტური, უდაბნო, გარეჯის მთა აზერბაიჯანელ მესაზღვრეებს ეკავათ. მოგვიანებით თხემზე ქართველი მესაზღვრეებიც ავიდნენ, მაგრამ ჩიჩხიტური და უდაბნო იგივე ვერ ანგარეჯას. 40 სებასტიანელი მოწამის სახელობისა და აღდგომის ტაძრები, მათგან სულ რაღაც 20-ოდე მეტრის დაშორებით, მათი პატრულირების ხაზს მიღმართება. ჩვენ მიერ მოკვლეული მასალებით, რომლებიც დღეს პირველად საჯაროვდება, ყველაფერი გაცილებით ადრე დაიწყო, ვიდრე პრობლემა თვალით ხილული გახდებოდა. 2005 წლიდან დღემდე გარეჯში მომხდარ ყველა ამბავს თავისი წინა ისტორია აქვს, რომლებზეც დღემდე არავინ საუბრობს. 2005 წლის შემდეგ განვითარებული მოვლენები კი ყველასთვის ცნობილია. 2005 წელს აზერბაიჯანელებმა ქართველი ბერების მიერ ჩიჩხიტურის კოშკზე დაწყებული სარესტავრაციო სამუშაოების შეჩერება მოითხოვეს. 2006 წელს მათი მესაზღვრეები უკვე ჩიჩხიტურის კოშკთან გამოჩნდნენ. 2007 წელს საქართველოს მხრიდან მომლოცველებს და ტურისტებს აუკრძალეს უდაბნოს ქედზე ასვლა, ჩიჩხიტურისა და უდაბნოს მონასტრების მონახულება. გამონაკლისს აზერბაიჯანის მხარე მხოლოდ ქართველი ბერებისთვის უშვებდა. 2011 წელს აზერბაიჯანელი მესაზღვრეები უდაბნოს მონასტერთანაც გამოჩნდნენ. 2012 წლის 6 მაისს გიორგობის დღესასწაულზე აზერბაიჯანელებმა უდაბნოს მონასტერი ბერებისთვისაც დაკეტეს. მონასტრებიდან გამოსული გარეჯელი მამები სამოქალაქო პროტესტ ჩაუდგნენ სათავეში. საქართველოს ათასობით მოქალაქე შეუერთდა გარეჯელი ბერების პროტესტს. უდაბნოს საპროტესტო აქციების ახალი ტალღა უახლოვდებოდა. ოთხმოციან წლებში სამხედრო პოლიგონის წინააღმდეგ გამართული ცნობილი აქციების შემდეგ გარეჯმა მეორედ და ძალიან სახიფათოდ მიახედა ქვეყანა თავისკენ. 2012 წლის მაისის ბოლოს აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა ბერებსა და მომლოცველებს უდაბნოს მონასტერში მისვლის უფლება აღუდგინეს. ეს ფაქტი დროში დაემთხვა ჩიკაგოში გამართულ ნატოს სამიტზე საქართველოსა და აზერბაიჯანის პირველი პირების შეხვედრას. 7 წლის შემდეგ, 2019 წლის აპრილიდან, უდაბნოსა და ჩიჩხიტურის მონასტრებისკენ გზა ისევ გადაიკეტა და დღემდე ასერჩება.
ეს ფაქტიც დროში დაემთხვა საქართველოს მოქმედი პრეზიდენტის აზერბაიჯანის პრეზიდენტთან შეხვედრას, სადაც საქართველოს პრეზიდენტმა გარეჯის საკითხის გადაჭრა მოითხოვა. ეს ჩვენი ისტორიული გარეჯის მილი. Может, сюда нас. Что не монастырь? Там день фания, так это или я. Санам Сазгвари საქართველოს სიღრმისკენ დაიძრებოდა. ყველაფერი დაიწყო 1996 წლის 13 ივნისიდან. ამ დღეს საქართველოსა და აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაციისა და დემარკაციის სამთავრობო კომისიებს შორის თბილისში გამართულ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის საზღვარი დადგენილიყო არა 1991 წლის 21 დეკემბერს საბჭოთა კავშირის დაშლის მომენტისთვის არსებული მდგომარეობით, არამედ 1998 წელს საქართველოსა და აზერბაიჯანის მთავრობების მიერ ერთობლივად დამტკიცებული საზღვრის ხაზით. 1996 წლის 13 ივნისის შეთანხმება წარმოადგენდა საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის იმავე წლის მარტში დადებული ჩარჩო ხელშეკრულების ნაწილს, რითაც კიდევ ერთხელ მტკიცდება 13 ივნისის შეთანხმების უდიდესი მნიშვნელობა. აღსანიშნავია, რომ 1998 წლის საზღვრის ხაზი რამდენიმე მიზეზის გამო ორივე მხარისთვის მისაღები იყო. ეს იყო ორ ქვეყანას შორის არსებული საზღვრის ერთადერთი იურიდიულად შეთანხმებული პოზიცია, თუ არ ჩავთვლით მანამდე, 1920 წლის 12 ივნისს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის დადებული სამშვიდობო ხელშეკრულებით დადგენილ საზღვარს, რომლითაც საქართველოს საზღვრებში შემოდიოდა ალაზნისა და გარეჯის მიღმა ვრცელი ტერიტორია და რომელიც საქართველოს გასაბჭოების შემდეგ აზერბაიჯანს ის საზღვრებში მოაქციეს საბჭოთა ლიდერებმა. 1998 წლის მდგომარეობა კი ასახავდა სწორედ ორივე ქვეყნის გასაბჭოების შემდეგ დადგენილ საზღვარს და ის საქართველოსთვის მისაღები იყო, იმიტომ რომ უკვე აღარ ჰქონდა 1920 წლის მდგომარეობის გაცოცხლების პერსპექტივა და ცხადია მისაღები იყო აზერბაიჯანისთვისაც. ამ უკანასკნელისთვის მეტად, რადგან 1921 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ მას ერგო გარეჯის, იგივე ყარაიის ველი და ზაქათალის ოლქი, რასაც 1928 წლის შეთანხმებაც ძალაში ტოვებდა. აზერბაიჯანი იურიდიულად უფრო მეტს ვერ მოითხოვდა. საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის ყველა შემდგომი პერიოდის ცვლილება მიწათსარგებლობის რუკებზე ისახებოდა, პოლიტიკურ საზღვარს არ ასახავდა და რაც მთავარია, იურიდიული ძალა არ ჰქონდა, რადგან არ იყო ორმხრივად რატიფიცირებული. რატიფიცირების პროცედურა გავლილი არ ჰქონდა თავად აზერბაიჯანს. 38 წლის შემდგომ მას საზღვრის ცვლილების თაობაზე საქართველოს მიერ შეთავაზებულ ყველა წინადადებაზე უარი ჰქონდა ნათქვამი, რაც ჩვენი საგამოძიებო ჯგუფის ხელთარსებული შესაბამისი დოკუმენტებით საბუთდება. აზერბაიჯანის მთავრობის მიერ 1945 წლის 17 აპრილს ხელმოწერილ წერილში წერია, რომ ისინი უარს ამბობენ საზღვრის ყოველგვარ ცვლილებაზე და მხოლოდ და მხოლოდ 1998 წლის საზღვრის ხაზს აღიარებენ. ასე რომ 1996 წლის შეთანხმების დროს აზერბაიჯანისთვის 38 წლის საზღვრის ხაზი იყო ერთადერთი, რომელიც ხელსაც აძლევდა და რომელსაც იურიდიული ძალაც ჰქონდა. ჩაიწერა ამ სამი რესპუბლიკის ხელმძღვანელების, ასე რომ ვთქვა, შეთანხმებაში, რომ 1928 წელს შედგენილი რუკა, რომელიც ყველაზე მკაფიოდ გამოხატავდა, ასე რომ ვთქვა, იქ საზღვრები როგორ უნდა წარმართულიყო, ეს აეღოთ სახელმძღვანელოდ და ამის მიხედვით მომხდარიყო საზღვრების გამიჯვნა. 96 წლის ივნისის ოქმის თანახმად შეთანხმებას მიაღწიეს, რომ მოლაპარაკებებს საფუძვლად დაედებოდა არა რომელიმე რუკა, არა რომელიმე მასშტაბის რუკა, იქ რუკა არ არის საერთოდ ნახსენები, არამედ იქ ნახსენებია, რომ 1928 წელს ორმხრივად შეთანხმებული საზღვრის ხაზი. ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ იქ რომელ რუკას გამოიყენებდნენ, იქ არ არის დაკონკრეტებული და ამისთანა რუკა კი 28 წლის ხაზის მდგომარეობას რო ასახავდეს, იმ პერიოდების რუკებს შორის არის 2-2. არის 500.000-იანი, არის 200.000-იანი.
სწორედ 1988 წელს ორ ქვეყანას შორის გაფორმებული იურიდიული მდგომარეობა გააცოცხლა 1996 წლის 13 ივნისის შეთანხმებამ. 1988 წლის შეთანხმების ყველა დეტალი და შედეგი კი ასახულია თანდართულ დოკუმენტებსა და მათ საფუძველზე გამოშვებულ რუკაზე. გამომძიებელმა რეპორტიორმა მოიპოვა 1988 წლის შეთანხმების თანხმები სრული დოკუმენტაცია, რომელიც 1988 წლის საზღვრის ხაზის ამსახველი რუკებისგან განსხვავებით საქართველოს არქივებში ხელუხლებლად ინახებოდა. ეს დოკუმენტაცია ადვილად წყვეტს სადავო საკითხს, რომელი რუკით უნდა ეხელმძღვანელა საზღვრის დამდგენ კომისიას, აგრეთვე იმას, როგორ შეიძლებოდა გამოეყენებინა მას 1986 წლის შეთანხმებაში ჩაწერილი უმნიშვნელოვანესი ფრაზა დამატებითი დოკუმენტების გამოყენების შესახებ. ხარეები მიზანშეწონილად მიიჩნევენ საქართველოსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკებს შორის საზღვრის დადგენის საფუძვლად მიიღონ ეს ხაზი, საჭიროების შემთხვევაში კი გამოიყენონ სხვა არსებული დოკუმენტები. ასეთი დოკუმენტი საქართველოს ინტერესის დასაცავად 1986 წლის შეთანხმების საფუძველზე შეიძლება გამხდარიყოს სწორედ ზემოთხსენებული ოქმი, რომელიც 1988 წლის 5-7 მარტის საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის რესპუბლიკების მაშინდელი ხელმძღვანელების თათბირის შედეგებს ასახავს. ეს ოქმი არქივში ასეთი სათაურით იძებნება: რესპუბლიკებს შორის საზღვრის გრაფიკული მოხაზულობის დაზუსტება 1500-იანი მასშტაბის რუკაზე. ოქმში წერია, რომ სამი რესპუბლიკა რუკის მოხაზულობის დაზუსტების პროცესში სარგებლობდა შემდეგი მონაცემებით: სომხეთის სოციალისტური რესპუბლიკის რუკა მასშტაბით 1400-დან, აზერბაიჯანის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის რუკა მასშტაბით 1500-დან, საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის რუკა 1500-დან მასშტაბით და 1200-იანი მასშტაბის რუკა, რომელიც საველე გამოკვლევების მონაცემებით არის შედგენილი 37-38 წლებში და ამიერკავკასიაში საქართველოს მოსაზღვრე ორივე რესპუბლიკის მთავრობების მიერ არის აღიარებული. ეს დოკუმენტი ცალსახად განმარტავს, რომ 38 წლის საზღვრის დადგენის პროცესში 1500-იანთან ერთად გამოყენებულია 1200-იანი მასშტაბის რუკა. დელიმიტაციისა და დემარკაციის კომისიას თავისი არსებობის განმავლობაში 2014 წლამდე საქართველოს ინტერესებისთვის ასეთი ხელსაყრელი დოკუმენტი არ მოუძიებია. თუ რატომ ამას კომისიის ვერცერთი პერიოდის წარმომადგენელი ვერ ხსნის? 25 წელს მანძილზე მანახეთ იმ ორი რუკის გარდა რა აქ ამ კომისიას გაკეთებული და კი ბატონო, ჰა, ხო უნდა ქონდეს ამ პერიოდში გარეჯდან მიმართებაში უნდა იყოს აი ტომები. ამას ალბათ შესახებ უნდა ყოფილიყო კვლევაძიება ქართული მხარის მიერ, როგორც რუსეთის, ასევე ევროპულ არქივებში. 38 წელს საქართველო აზერბაიჯანის საზღვრის ხაზი სულ ორ რუკაზეა ასახული, 500-იანსა და 200-იანზე. ყველა პერიოდის კომისია თანხმდებოდა იმაზე, რომ აზერბაიჯანთან საზღვრების დასადგენად უნდა გამოეყენებინათ 1988 წლის 500-იანი მასშტაბის, კერძოდ კი ადმინისტრაციული რუკა. ეს რუკა მართლაც 88 წლის 5-7 მარტის შეთანხმების საფუძველზეა შექმნილი და ეს რუკის ლეგენდაშიც არის ჩაწერილი. სწორედ ამ რუკის არქივში დაცულ ამონახაზზე მუშაობდა ექსპერტთა ჯგუფი ჯერ ივერი მელაშვილის ხელმძღვანელობით და მოგვიანებით ამ ადმინისტრაციული რუკის ხელმოწერილი დედნის ასლი ჩამოიტანეს სომხეთიდანაც. ამ რუკების ამონახაზებით საზღვრის დადგენა კი შეუძლებელია, თუ არ გამოიყენეს უფრო მსხვილმასშტაბიანი რუკები, ან არ შეადარეს იმავე პერიოდის 500-იანი მასშტაბის ადმინისტრაციულ რუკებს, როგორც ქართულ, ასევე რუსულ ენოვანს, რომლებიც არქივებში არის დაცული და რომლებზეც ასახული საზღვარიც 200-იანი მასშტაბის შინსახკომის რუკის იდენტურია. სწორედ ეს არის დღეს სადავო: რატომ არ გამოიყენეს 500-იანის ამონახაზის დასაზუსტებლად 1987-88 წლების მდგომარეობის ამსახველი 200-იანი და რატომ გამოიყენეს შემდეგი პერიოდის 100-იანი, რომელიც საერთოდ არასახავს 88 წლის მდგომარეობას, არასრულებს 96 წლის შეთანხმების პირობას და, რაც მთავარია, საქართველოს ინტერესებისთვის მიუღებელი და საზიანოა. საზღვრის დამდგენი კომისიებიდან არც ერთი არ ზრუნავდა იმაზე, რომ 38 წლის მდგომარეობის აღსადგენად და საზღვრის ხაზის დასადგენად 500-იანთან ერთად 200-იანი რუკაც ჩაერთოთ მუშაობაში, მოეძიებინათ ამ რუკის გამოყენების აუცილებლობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია, რომელიც არქივებში ხელუხლებლად ინახებოდა. ზემოთხსენებული ოქმის გარდა, რომელშიც პირდაპირ იკითხება 200-იანი მასშტაბის რუკის გამოყენების აუცილებლობა, თავად ყველა 500-იანი რუკის ეგრეთ წოდებულ ლეგენდაშიც წერია
ნაკლებია, რომ რუკა შედგენილია 200,000-იანი მასშტაბის ტოპოგრაფიული რუკის მიხედვით, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ რუკის გამოყენებას არ ქონდა ალტერნატივა 500,000-იანის დასაზუსტებლად. მოგვიანებით 200,000-იანი რუკის გამოუყენებლობის მიზეზად დასახელდა ის, რომ თავად 500,000-იანი რუკა არ ქონდათ კომისიებს და ამიტომ ვერ კითხულობდნენ მასზე მითითებულ პირობებს. ის 500,000-იანი რუკა უნდა დაზუსტებულიყო თუ არა? ერთი 200,000-იანი არა, იმიტომ რომ 500,000-იანი რუკაზე დაბეჭდილი ხაზი კი არ იქნა დამტკიცებული. რომელსაც შეგვიძლია წავსულიყავით და გვემჯერა რომ რაღაც ლეგენდა არსებობს უკან. თუმცა ეს ლეგენდაც არაა კი 500,000-იან რუკას და ამიტომ გეუბნებით თქვენ. ერთი 500,000-იანი რუკის ეგეც წოდებული ორიგინალი ინახება სომხეთში. სომხეთში. იქეთ და მოიპოვეთ 2010 წელს მანამდე არ ქონდა ჩვენ ფიზიკურად ეს უკან. ანახიც კი არ ქონდა მანამდე. შემთხვევით აღმოაჩინეთ და ამ რუკას საერთოდ მოჭრილი აქვს ლეგენდა. მოჭრილი აქვს ლეგენდა და არ ჩანს. თუმცა კომისიებს პასუხისმგებლობით რომ ემუშავათ და სახელმწიფო ინტერესები დაეყენებინათ პირველ რიგში, სულ მცირე უნდა ჩანდეს 200,000-იანი რუკის ძებნის კვალი, იმ რუკისა, რომლის გამოყენების აუცილებლობა 38 წლის შეთანხმებაში ყველა პირობაში იკითხება. კომისიების ხდომების რომელიმე ოქმში მაინც უნდა ჩანდეს, რომ 1938 წლის შეთანხმების დეტალები შესწავლილი ჰქონდათ. იმ შეთანხმებისა, რომელიც 1996 წლის შეთანხმებამ გააცოცხლა, რომ 200,000-იანს ეძებდნენ სხვადასხვა არქივებში, თუნდაც ყოფილი მოკავშირე რესპუბლიკების ან მოსკოვის არქივებში, სადაც აუცილებლად იქნებოდა ეს რუკა და ვერ მიაგნეს, რომ როგორც მოგვიანებით გაირკვა, კომისიაში ეს რუკა მიიტანეს და დაიწუნეს ცდომილების გამო, მაგრამ საზღვრის დამდგენი კომისიების მუშაობის ოქმებში ასეთი არაფერი იკითხება. ასეთი დოკუმენტები არავის შეუქმნია. იმის მიუხედავად, რომ 96 წლის 13 ივნისის შეთანხმებას სწორედ ის პირი, საგარეო საქმეთა მაშინდელი მინისტრის მოადგილე მიხეილ უკლება აწერს ხელს, რომელიც ამავე პერიოდში თავად ხელმძღვანელობს საზღვრების დამდგენ კომისიასაც. პირველივე ხდომის ოქმში ფიქსირდება, რომ კომისია 500,000-იანი მასშტაბის დაზუსტებას იწყებს არა 1917-18 წლების 200,000-იანით, არამედ 1943 და შემდეგ წლებში გამოშვებული 100,000-იანი მასშტაბის რუკით, რომლებზეც ასახული საზღვრის ხაზი აზერბაიჯანისთვის მიწათსარგებლობაში გადაცემულ ტერიტორიებზე გადის და საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის ყველა მონაკვეთზე საქართველოსთვის წამგებიანია. არც მაშინ და არც შემდგომი პერიოდის კომისიებს არასდროს გაუხდიათ სადავოდ ეროვნული ინტერესებისთვის მიუღებელი რუკების გამოყენების საკითხი. მხოლოდ მოგვიანებით გახდა ცნობილი, რომ სწორედ ასეთ საკითხებზე წლების განმავლობაში დაგროვილი პროტესტის გამო დატოვა კომისია გეოგრაფიულ მეცნიერებათა დოქტორმა, პროფესორმა, საქართველოს კარტოგრაფთა ასოციაციის პრეზიდენტმა ჯანსუღ გეგელიამ. მაგრამ ეს მოგვიანებით, 2011 წელს მოხდა. გივი გეგელიძის ჩვენებიდან, კომისიის წევრი იყო კომისიის შექმნიდან 2005 წლის ჩათვლით. კომისიის ხდომებზე იყო საუბარი 100,000-იანი მასშტაბის რუკაზე, რომელიც 1942 წლით იყო დათარიღებული, საიდანაც მომზადდა უფრო მსხვილ მასშტაბიანი 150,000-იანი რუკები. მერაბ ნანდარაიას ჩვენებიდან, კომისიის წევრი იყო კომისიის შექმნიდან 2000 წლამდე. 100,000-იან რუკაზე უფრო მეტი ცდომილება იყო 500,000-იანთან შედარებისას. 70-იანი 80-იანი წლების რუკებით შეიქმნა ალბომი. გიორგი ყარალაშვილის ჩვენებიდან, კომისიის წევრი იყო ორჯერ, 1995-98 წლებში და 2007-2014 წლებში. თქვენ მიერ ჩემთვის წარმოდგენილი 82 წლის გამოშვების 100,000-იანი მასშტაბის K-38 ნომენკლატურის რუკები სწორედ იმ რუკების დედნებია, რომლებიც არაერთხელ ჰქონდათ წარმოდგენილი მერაბ ნანდარაიას და ივერი მელაშვილს კომისიის ხდომებზე. ჯანოც იგივეს ამბობდა, რომ რუკა უნდა იქნას ეს რუკა გამოყენებული 200,000-იანი, იმიტომ რომ ჯანო კეკელი იყო პროფესიონალი კარტოგრაფი და იმანაც იცოდა თავისთავად, იმანაც კი არა, პირველ რიგში მან იცოდა, იმიტომ რომ გულის ტკივილი თუთქვამს სხვათაშორის და შემდგომ ისიც თუთქვამს, რომ მე არაფერს არ მისმენენ აბსოლუტურად კომისიაში, მე ისთვისავარ ვერ გავიგე. ჯანსუღ კეკელიას გვარი არსად არ არის დაფიქსირებული ხელის მოწერა. თუ მე ხელს ვაწერ დოკუმენტზე, მაშინ თანახმავარ, რომ გამოიყენოთ 500,000-იანი, რაც არის გამოყენებული. თუ არ ვაწერ ხელს, უკვე პროტესტი ავტომატურად ჩნდება, რომ ჯანსუღ კეკელიას გვარი ხელის მოწერა არ არის, ესე იგი პროტესტია, აბა რა არის? იყო კომისიაში და ომობდა ეს კაცი. სრულიად მოულოდნელი აღმოჩნდა ჩვენთვის ინფორმაცია, რომელიც გამომძიებელ რეპორტიორს მიაწოდა კარტოგრაფიისა და გეოდეზიის სამართველოს ყოფილმა თანამშრომელმა ვალენტინა ნაირაშვილმა, რომელიც მოგვიანებით სასაზღვრო დაცვის დეპარტამენტში მაღალ თანამდებობაზე მუშაობდა. მან თქვა, რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული სასაზღვრო დეპარტამენტში და პირადად მის არქივში ინახებოდა 100,000-იანი მასშტაბის რუკა,
ის რუკა, რომელსაც თითქოს ვერ პოულობდა კომისია. Ქალბატონი ვალენტინას თქმით, თუ კი მათთან დეპარტამენტში ვინმე მივიდოდა რუკის მოსაკითხად, ის აუცილებლად გადასცემდა ამ რუკას. ამ ფაქტით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ საქართველოს ინტერესებისთვის მომგებიანი და რაც ყველაზე მთავარია, თვით აზერბაიჯანის მიერ აღიარებული რუკა საქართველოს საზღვრების დამდგენ კომისიას არ უძებნია. Სწორედ ვალენტინა ნაირაშვილის არქივი გადაიბარა ნატალია ილიჩოვამ. ჩვენი მოკვლევით ასე აღმოჩნდა მასთან ერთი 200,000-იანი მასშტაბის რუკა, რომლის არსებობა უარყო, როცა მას გარეჯელმა ბერმა მამა კირიონმა მოსთხოვა ინფორმაცია რუკის შესახებ. ხენ ეს რუკა წამოიღეთ, ეს რუკა წამოიღეთ და საწაიღეთ. სახში მოვიტანე. სახში მოიტანეთ, მათ შორის იყო 200,000-იანი? კი, იყო ყველა, მაგრამ მეორეც არ მაინტერესებდა, იცით, საბჭოთა კავშირის პერიოდია, რო გავეყოფოდით. მაგრამ სახში მოიტანეთ, ხო ეს რუკა? სახში მოვიტანეთ. კარგით, მე ეს 200,000-იანი რუკა თქვენ მოიტანეთ 87 წელში სახში და გქონდათ სახში, ხო? სახში მქონდა. და როდესაც თქვენ ამ კომისიაში მოხდით, არ შეესთავაზეთ, როცა 200,000-ს ეძებდა ყველა, თუ არავინ ეძებდა? არავინ არ ეძებდა. რომ ეძებნათ, პირველი მე მივიტანდი. რას აძლევს საქართველოს 200,000-იანი მასშტაბის რუკა? რა განსხვავებაა საქართველოსთვის 1987-88 წლებში გამოცემულ 200,000-იანსა და 40-იან წლებში და მას შემდეგ გამოცემულ 100,000-იან, აგრეთვე მასზე დაფუძნებულ სხვა რუკებს შორის? 87-88 წლების 200,000-იანი მასშტაბის რუკით საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის გარეჯის მონაკვეთზე საქართველოს შემადგენლობაში შედის გარეჯის სამონასტრო კომპლექსი სრულად, ბერთუბნის მონასტრის გარდა, რომელიც აზერბაიჯანის მხარეს რჩება საზღვრის ხაზიდან 4 კილომეტრის დაშორებით. სხვა მონაკვეთებზე ამავე რუკით საქართველოს საზღვრებში შემოდის ჯანდარის ტბის უმეტესი ნაწილი და მე-17 არხის დასაწყისი, იაილა ჯიხის ქედიდან მთა გეგტებემდე ტერიტორია. მწვერვალ ვოსეგევამთის მიმდებარე ტერიტორია, ელდარის ველი მდინარე ივრის მარცხენა მხარეს, მდინარე მლაშეწყლის გასწვრივ ტერიტორია, მდინარე კვირიას წყლის გასწვრივ ტერიტორია, მდინარე შრომის ხევის მიდამოები, მაწიმის წყლის ხიდიდან მდინარის გასწვრივ ტერიტორიები. მაშინ, როდესაც 100,000-იანი მასშტაბის რუკით, რომელიც ადგენს აზერბაიჯანისთვის მიწათსარგებლობის მიზნით დროებით გადაცემული ტერიტორიების საზღვრებს, ყველა ეს ადგილი დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის მთელი სამხრეთი ნაწილის ჩათვლით, სულ 3500 ჰექტრამდე საქართველოს ტერიტორია აზერბაიჯანის მხარეს ხვდება. 100,000-იანი მასშტაბის რუკით შექმნილი ასეთი რეალობაა გადატანილი შემდგომ პერიოდში გამოშვებულ სხვადასხვა მასშტაბის საბჭოთა რუკებზეც. 42 წლიდან ის შემდეგი რუკები 100,000-იანიც მათ შორის, რაც გამოვიდა, მათზე არის უკვე მიწათსარგებლობის საზღვარი გადატანილი. ეს ამ ჩვენს ბატონებს, კომისიის წევრებს, არა მარტო ივერის, იქ ვინც არიან ყველა, პოლიტიკური საზღვარი, მაგრამ ეს წარმოიშვა იქიდან, რომ გადავიდა მიწათსარგებლობის საზღვარი და მერე დარჩა ეს საზღვარი, რომელიც შეუთანხმებელიც დარჩა და ორმხრივად დამტკიცებული ეს რუკები არ არსებობს. ამიტომ პირდაპირი ვალდებულება ჰქონდათ, რომ გამოეყენებინათ ეს 200,000-იანი მასშტაბის რუკები. 42 წლიდან, როცა დაიწყო ახალი რუკების შექმნა, მასზე დაიტანეს მიწათსარგებლობის მასალების მიხედვით საზღვარი. კი, ხდა ეს საზღვარი გადაიხატა როგორც პოლიტიკური საზღვარი. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს საზღვარი არც ერთი არ არის შეთანხმებული. აი მაგალითად, აზერბაიჯანისთვის ყველაზე მომგებიანი იქნებოდა 91 წლის ფაქტობრივი მდგომარეობა, ოღონდ თუ კი თხემზე გავიდოდა. გამომძიებელმა რეპორტიორმა მოიპოვა დოკუმენტები, რომლებიც ასახავს ორ რესპუბლიკას შორის სახნავს სათესი, სასაძოვრე და სატყეო მიწების სარგებლობაზე მიღწეული შეთანხმების საფუძველზე მიწების მონაცვლეობას, მიწათსარგებლობის უფლებას და არაფერ სხვას. თუმცა მოგვიანებით 60-70-იან წლებში გამოცემულ ყველა მასშტაბის პოლიტიკურ რუკებზე მიწათსარგებლობის ხაზი უკვე რესპუბლიკებს შორის გამყოფ ხაზად არის დატანილი. მაგრამ რადგან მას არ აქვს გავლილი სავალდებულო იურიდიული პროცედურები, ორ ქვეყანას შორის შეთანხმების მიღწევიდან დაწყებული, ორივე ქვეყნის ხელისუფლებების მიერ რატიფიცირებით დამთავრებული, საზღვარი ლეგიტიმურად ვერ ჩაითვლება. ექსპერტთა განმარტებით, სწორედ ამიტომ ვერ იხამძღვანელეს აზერბაიჯანისა და საქართველოს წარმომადგენლებმა 1986 წლის შეთანხმების დროს ამ რუკებით, რუკებს არ ჰქონდათ ლეგიტიმაცია. ამიტომ არ უნდა გამოეყენებინა ეს რუკები საზღვრის დამდგენ კომისიას სახელმწიფო საზღვრის დასადგენად.
თუ კი ვინმე შეადარებდა 38 წლის საზღვრის მდგომარეობას 100,000-იან რუკებზე აღნიშნულ საზღვრის ხაზთან, აშკარა გახდებოდა, რომ ეს რუკა მოიტანდა საქართველოსთვის წამგებიან შედეგებს 96 წლის მომგებიანი შეთანხმების მიუხედავად, მაგრამ ეს არავის გაუკეთებია. Protokolში პირდაპირ წერია აზერბაიჯანული მხარის ჰეიდარ ალიევისა და შევარნაძის ხელის მოწერები მათი არა უკლება და სალამოვი აწერს ხელს რა მნიშვნელობა აქვს ისინი არიან კომისიის ხელმძღვანელები და ისინი უკლება უბრალოდ როგორ არის ის საქართველოს მთავრობის სახელით უკლება აწერს ხელს და აზერბაიჯანის მთავრობის სახელით სალამოვი ორი ფიგურა და შეთანხმდნენ პრეზიდენტები ჰეიდარი და ედუარდი 1996 წელია და იქ წერია რომ 38 29 წელში 200,000-იანი რუკა არ არსებობდა. 200,000-იანი რუკა თქვენ არ გეგონოთ რომ ესე იგი საქართველოსთვის არის არიქა ავშენდით. არის ადგილები სადაც ჩვენ კარგავთ, მაგრამ არის უფრო მომგებიანია ჩვენთვის და თანაც გეუბნებიან რომ ეს გამოიყენეთო, გას გიწერიათ იქა შავი თეთრზე. გამომძიებელმა რეპორტიორმა თითქმის ყველა პერიოდის კომისიის წევრებს მიმართა შეკითხვით. რატომ არ იყენებდნენ 1937-38 წლების 1-200,000-იანი მასშტაბის რუკას? ყველამ უკლებლივ გვიპასუხა, რომ 200,000-იანი მასშტაბის რუკის გამოყენების ვალდებულება არ ჰქონდათ და არ გრძნობენ არავითარ პასუხისმგებლობას მისი გამოუყენებლობის შედეგებზე. მიხეილ უკლებამ 1996 წელს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ და იმ პერიოდის კომისიის თავმჯდომარემ, როდესაც აზერბაიჯანულ მხარესთან წარსადგენ ალბომებში საზღვრის ხაზი 100,000-იანი რუკების გამოყენებით დაიტანეს. მალხაზ მიქელაძემ, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ 2005 წელს და იმ პერიოდის კომისიის თავმჯდომარემ, როდესაც აზერბაიჯანულ მხარესთან წარსადგენ ალბომებში საზღვრის ხაზი მეორედ ისევ 100,000-იანი რუკების გამოყენებით გაივლო, კითხვაზე პასუხის გაცემა არც ისურვა. კომისიის ის წევრებიც, რომლებიც კარტოგრაფები იყვნენ და შესაბამის უწყებებს წარმოადგენდნენ, მიიჩნევდნენ, რომ რუკა სწორად შეირჩა. ამ რუკის გამოყენებით უნდა გავლებულიყო საზღვრის ხაზი აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის. ირაკლი ლეჟავა, რომელიც 2006-2013 წლებში კომისიაში წარმოადგენდა გარემოს დაცვის სამინისტროს გეოდეზიისა და კარტოგრაფიის სამსახურს, გეოდეზიისა და კარტოგრაფიის დეპარტამენტის წარმომადგენლები, მერაბ ნანდარაია და გივი კეკელიძე, რომლებიც კომისიაში შექმნის დღიდან მუშაობდნენ, ზურაბ ტატიშვილი, თავდაცვის სამინისტროს ტოპოგრაფიის სამმართველოს უფროსი, გიორგი მანჯგალაძემ კი, რომელიც კომისიის თავმჯდომარე სწორედ 2006 წელს იყო, მაშინ როდესაც კომისიების დონეზე აზერბაიჯანულ მხარესთან საქართველოსთვის წამგებიანი საზღვრის ხაზი შეთანხმდა, საგამოძიებო ჩვენებაში განაცხადა, რომ მისთვის საერთოდ არ იყო ცნობილი, რომელი რუკებით მუშაობდა კომისია. ამ მოძიების პროცესში, როგორც უკვე გითხარით, 2013 წელს ჩავერთე. მაგრამ ჩვენ ჩავერთეთ მე და ბატონი თედო გურგუძე, არა როგორც კომისიის წევრები, არამედ როგორც თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები, მე ვასრულებდი მინისტრის დავალებას. მე ეს როდესაც ხდომების დაინიშნა უკვე თვითონ კომისიაშიც, იქაც მუდმივად დებატები იმართებოდა. მაგრამ ამ დებატებში ვერთვებოდით მე, ეს ბატონი გიორგი და ივერი და საგარეო საქმეთა სამინისტროს კომისიის თავმჯდომარე ბატონი ჯალაღანია ჯერ და მერე ბატონი მიქელაძე. კომისიის ორივე თავმჯდომარე ბატონი ჯალაღანია და ბატონი მიქელაძე იზიარებდნენ ბატონი ივერის პოზიციას. დია, ბატონი მიქელაძე დღეს რა პოზიციას ეკავება? ბატონი მიქელაძე დღეს არის კომისიის თავმჯდომარის მოადგილე. ოპონენტების არგუმენტები 1-200,000-იანის წინააღმდეგ. არგუმენტი პირველი. 100,000-იანი მასშტაბის რუკის მომხრეები მისი გამოყენების ერთ-ერთ არგუმენტად ასახელებენ იმ ფაქტს, რომ ეს რუკები წითელი არმიის გენშტაბის მიერ იქნა დამტკიცებული მეორე მსოფლიო ომის დროს, როგორც მსხვილმასშტაბიანი და ესე იგი ზუსტი რუკები. თუმცა მათ ოპონენტებს აქვთ კონტრარგუმენტი. 37-38 წლის 200,000-იანი მასშტაბის რუკებიც იმავე გენშტაბის მიერ გამოიყენებოდა მეორე მსოფლიო ომის დროს კავკასიაში სამხედრო ოპერაციების დასაგეგმად და უფრო მეტიც, ამ რუკებს გერმანიის სამხედრო სადაზვერვო სამსახურიც იყენებდა სამხრეთის ფრონტზე საბრძოლო მოქმედებების წარმოებისას. უდავოა, რომ აქ სულ სხვა ლოგიკა მუშაობდა. საბჭოთა კავშირის შიდა სივრცეში რესპუბლიკებს შორის გავლებული საზღვრები წითელი არმიის გენშტაბისთვის გერმანიასთან წარმოებულ ომში არავითარი მნიშვნელობის მქონე არ იქნებოდა. მისთვის რუკების სიზუსტე ნიშნავდა არა იმას, სად გაივლიდა საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის საზღვრის გამყოფი ხაზი, ჩიჩხიტურის მონასტერზე თუ მის მიღმა, არამედ სამხედრო ტოპოგრაფიულ სიზუსტეს საარტილერიო ბრძოლების დასაგეგმად საბჭოთა კავშირის ერთიან სამხრეთ საზღვარზე, რომელშიც საქართველოს შედიოდა და აზერბაიჯანიც.
ერთი 100,000-იანი მასშტაბის 42-43 წლის რუკები. ეს არის ეგრეთ წოდებული გენშტაბის საიდუმლო რუკები, რომელიც შედგენილია არა მიუშინგის პროექციაში, არამედ ბევრად ზუსტ გაუსკრუგერის პროექციაში, სადაც თვანათლივ ჩანს, სად გადიოდა 1928 წელს შეთანხმებული საზღვარი. საზღვარი გადის ზეთ თხემზე. ეს ტოპო რუკები არის როგორც ერთი ასევე მეორე, როგორც ამერიკელებს ასევე ვთქვათ ამ შემთხვევაში გერმანელებს ჰქონდათ ასეთი დიდი გამოცდილება ტოპურუკებისა, მით უმეტეს საბჭოთა კავშირთან ცივი ომის დროს ესეთი რუკები იქნებოდა და ამ რუკებზე ასე ვთქვათ სწორედ საზღვარი საბჭოთა კავშირის სოციალისტური რესპუბლიკების საზღვარი რა თქმა უნდა არის გავლილი და მეტნაკლები სიზუსტითა ახლა ეს რუკები ბუნებრივია რაღაც მოპოვებული აქვთ ახლა ამერიკელებს თავიანთი სადაზვერვო საქმიანობით საბჭოთა რუკები წაღებული აქვს და რაღაც გარკვეულად იქ ნამუშევარი ამაზე. არგუმენტი მეორე. ამ რუკის გამოყენება არ მოხდა პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ რუკას აქვს იმაზე დასაშვებზე ბევრად მრავალჯერ დიდი ხარვეზი უნდა ქონდეს იმავე მასშტაბის რუკას. რას გულისხმობთ? აკულისხმობთ ცდომილებებს, რომელიც როცა შეადარეს ერთმანეთს იმავე მასშტაბის ახალ რუკას, უცვლელი წერტილები, როგორც არის გეოდეზიური პუნქტები, ტრიანგულაციური პუნქტები, უცვლელი წერტილები რკინიგზის და მდინარეების კვეთა და ასე შემდგომ. დასაშვების ზღვარზე გაცლებით მეჯერ იყო აცდენილი. ამ რუკას გულისხმობ 1-200,000-იან რუკას გააჩნია მნიშვნელოვანი ხარვეზები. და ეს ხარვეზები და აცდენა იმდენად მნიშვნელოვანია და მრავალწახნაგოვანი სხვადასხვა მიმართულებით აცდენებს განიცდის ეს რუკა, რომ მისი გამოყენება კარტოგრაფიული კუთხით შეუძლებელი იყო. 200,000-იანი მასშტაბის რუკის გამოყენების წინააღმდეგ მთავარი არგუმენტი ოპონენტებისთვის არის სწორედ ის, რომ თითქოს ეს რუკა არაზუსტია, ანუ მასზე აღნიშნული მყარი წერტილები და გეოდეზიური პუნქტები არ ემთხვევა შემდეგი პერიოდის რუკების მყარ წერტილებსა და გეოდეზიურ პუნქტებს, რომლებიც თანამედროვე მეთოდებითა და გათვლებით არის დატანილი რუკებზე. ამ არგუმენტის გადასამოწმებლად გამომძიებელმა რეპორტიორმა ერთმანეთ შეადარა 17-18 წლის 200,000-იანი და 1988 წლის 200,000-იანი მასშტაბის რუკები. ეს უკანასკნელი სწორედ 43 წელს გამოშვებული 100,000-იანი მასშტაბის რუკის საფუძველზეა შედგენილი და მის სიზუსტეს ეჭქვეშ არაყენებენ ისინი, ვინც 100,000-იანი მასშტაბის რუკის გამოყენების მომხრეები არიან საზღვრის დასადგენად. შედარებისთვის ასეთი მეთოდი ავირჩიეთ. 1937-38 წლის 200,000-იანი მასშტაბის რუკაზე ავირჩიეთ შემდეგი მყარი წერტილები: მწვერვალები, უდაბნო, შავი გორა, იგივე ყარათაფა, ყარაბიხი. რკინიგზის სადგურები: გარდაბანთან და აზერბაიჯანის მხარეს. სადგური ძმობა, იგივე ბეიუკ-კიასიკი. დავადეთ რუკის ფორმატზე გამოჭრილი გამჭვირვალე ფირფიტა და ჩვენ მიერ არჩეული წერტილები ფირფიტაზე აღვნიშნეთ. შემდეგ ეს ფირფიტა მოვათავსეთ 1988 წელს გამოცემულ იმ რუკაზე, რომელიც აღიარებულია 37-38 წლების რუკის მოწინააღმდეგეთა მიერ. აღმოჩნდა, რომ 37-38 წლების რუკიდან ფირფიტაზე გადმოტანილი ყველა მყარი წერტილი დაემთხვა 1988 წლის შესაბამის რუკაზე დატანილ იმავე წერტილებს. მხოლოდ საზღვრის ხაზია შეცვლილი, ის საქართველოს სიღრმეში, საქართველოს საზიანოდ არის გადმოტანილი. უახლესი ისტორია გარეჯის საზღვრის სადარაჯოზე. პოსტსაბჭოთა ხელისუფლებისგან განსხვავებით, რომელმაც ქვეყნისთვის სასარგებლო არც ერთი არგუმენტი არ გამოიყენა საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე ქართული ინტერესის გასატარებლად, საბჭოთა ხელისუფლებამ 70-იანი წლებიდან არაერთხელ გაიბრძოლა, რომ დავით გარეჯი საქართველოს ფაქტობრივ მფლობელობაში შემოემტკიცებინა და მიწათსარგებლობის რუკებიდან პოლიტიკურ რუკებზე არასწორად გადატანილი საზღვარი ფაქტობრივი რეალობით გაესწორებინა. ამის დასტურია 70-იან წლებში გარეჯის საზღვარზე შექმნილი მუზეუმ-ნაკრძალი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე აერთიანებდა გარეჯის ყველა მონასტერს, გარდა ბერთუბნისა. ბერთუბანი შედიოდა ეგრეთ წოდებულ დაცვის ზონაში, ანუ საქართველო იცავდა როგორც თავის კულტურულ მემკვიდრეობას, თუმცა არ მიეკუთვნებოდა საქართველოს რესპუბლიკის საზღვრებს. მუზეუმ-ნაკრძალის რუკაზე, რომელიც ჩვენ მაგადამღებმა ჯგუფმა მუზეუმ-ნაკრძალის ყოფილი დირექტორისგან საგარეჯოდან წამოიღო, კარგად ჩანს და სკოლიოში მითითებულიც არის, რომ ყველა მონასტერი საქართველოს რესპუბლიკის საზღვრებში შედიოდა. ქოლაგირი, პირუკუღმა, პატარა ქვაბული, ქვაბები, ლავრა, მაღაზანა, ბერების სერი, წამებული, ჩიჩხიტური, უდაბნო, დოდოს რქა, ნათრის მცემელი, ყველაფერი საქართველოა. მათ საქართველო უვლიდა და პატრონობდა, როგორც საკუთარს საკუთარი ბიუჯეტიდან.
ჩვენ შევხვდით ამ ნაკრძალის მაშინდელ დირექტორ ილია ქლივიძესა და მის ოჯახს, რომლის ყველა წევრი მუზეუმ ნაკრძალში მუშაობდა. ბატონი ილიას, როგორც გარეჯის საზღვრის მცველის ამბავი, საქართველოში ყველამზე პირად იცის. ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო მან ვერ შეძლო ჩვენთან იმ დღეების გახსენება, როდესაც ადგილობრივი აზერბაიჯანელების მიერ ცხლებისადგომად ქცეულ ბერთა კელიებს თავის რამდენიმე თანამშრომელთან ერთად იცავდა საქართველოს საზღვრებში შემოსამტკიცებლად. ასეთი ადამიანები და ასეთი ქვეყანა, თუმცა საბჭოთა, არ ზოგავდნენ თავს, ძალებსა და თანხებს ძეგლების გადასარჩენად და მათი რესტავრაციისთვის. დაწესდა სახალხო დღესასწაული გარეჯობა. არც ბერთუბანს ტოვებდნენ ობლად, თუმცა ბერთუბნის, როგორც სხვა რესპუბლიკის ტერიტორიაზე მყოფი ძეგლის რესტავრაციის უფლების მისაღებად, საჭირო იყო ფორმალური, მაგრამ მაინც აუცილებელი შეთანხმება აზერბაიჯანის მთავრობასთან. როგორც რესტავრატორები და ხელოვნებათმცოდნეები ხსენებენ, აზერბაიჯანს არასდროს შეუქმნია პრობლემა ბერთუბანში მივლინებული რესტავრატორთა ჯგუფებისთვის, რადგან მაშინ აზერბაიჯანის მხრიდან სადაო არ იყო თვით ბერთუბნის ისტორიული და კულტურული კუთვნილება, მით უმეტეს ჩიჩხიტურის, უდაბნოს ან სხვა მონასტრებისა, რომლებიც ყოველთვის საქართველოს რესპუბლიკის საზღვრებში შედიოდა და გარეჯის ერთიან სამონასტრო კომპლექსსაც აზერბაიჯანის რესპუბლიკა აღიარებდა საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ნაწილად. უფრო მეტიც, 1963 წელს გამოცემულ აზერბაიჯანის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ატლასში ისტორიულ არქიტექტურული ძეგლების რუკაზე გარეჯი აზერბაიჯანის საზღვრებში აღნიშნული არ არის. არსებობდა გარეჯის მუზეუმ ნაკრძალი, რომელიც ასე გვიყოლია საქართველოს კულტურის ძეგლთა დაცვის სამმართველოსთან არსებობდა, მას ექვემდებარებოდა. თავისი საშტატო განრიგით, რომელიც მოიცავდა მონასტრებს, მონასტრების უმეტესობას, იმიტომ რომ მონასტრებს ამ მუზეუმ ნაკრძალს ყავდა მეცნიერ თანამშრომლები და ყავდა მცველები, რომელთა მოვალეობა იყო ყურადღების მიქცევა ამ გარკვეული ძეგლებისადმი. მუშაობდა გარკვეული შტატი, მე მინდა გითხრათ, რომ მათ შორის ერთ-ერთი თანამშრომელი ამჟამად ალავერდელი მიტროპოლიტი გახლავთ და მეოფე დავითი დიახ ერისკაცობაში თორე ირაკლი მახარაძე, რომელიც იქ მუშაობდა მცველად, ერთ-ერთ მცველად და თანამშრომლად. ეს ყველაფერი გრძელდებოდა გარკვეულწილად. ეს გავდა ბრძოლასაც კი, ბრძოლას აი გადარჩენისთვის, გარეჯის კვლევისთვის, გამოსამზეურებლად. კი, აბარა, აბარა, როგორ არ, კი, კი, როგორ არა, სახელმწიფო ხელფას კულტურის სამინისტროდან ვიღებდით, აბარა. მთელი კელიები ყავდათ ცხვარი, სანამ ილო მივიდოდა ხო, სულ სავსე იყო ცხვრით და ძროხით. და ამას მე საიდან ვამტკიცებ, იქიდან ვამტკიცებ, რომ ილო რო წავიდა და წაგვიყვანა ჩვენ ყველანი ხო, ჩვენი დასუფთავებულია, ვასუფთავებდით ამას, სულ ყველაფერს თვითო კელიაში შეგვიყვანდა, თვითო კელიას. მაგრამ მერე რო გაიგეს ილო რა ძლიერი ადამიანი იყო და რა პიროვნება იყო ილო ხო, არავინ აღარ ეკარებოდნენ. ოხ ილო, სალამი, ილო, სალამი. უყვარდათ კიდევაც, მაგრამ შიშიცა ჰქონდათ. დავით გარეჯი იყო ჩვეულებრივი, მე იქ თავიდან მომახსოვს, არც მდელი იყო, არც ბერი, არავინ არ იყო, ყველაფერი ჩვენი იყო, ჩვენი ტერიტორია, დავით გარეჯის ნათლისმცემელი დოდო სერკაძე და ბერთუბანიძე და სუ ყველაფერი იყო ჩვენ. არავინ არც დამშრელი იყო, არაფერი. გავდიოდით ჩვენ ხან დღეში ხუთჯერაც ავსულობთ, ექვსჯერაც, მაგრამ იქ დროს ისე რომ ვინმეს დაეშალოს, არავის არ დაუშლია ჩვენც. მუზეუმში რო ჩამოდიოდნენ სტუმრები, მიდიოდნენ? კი, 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 სულყელგან, სულყელგან. 74 წლის 12 აპრილიდან გადმომიყვანე საგარეჯოში რაიონის მთავარ მიწათმომწყობად. იმ რუკაზე წეღან ვთქვი მე, მაგალითად, ასახული იყო დავით გარეჯი ისი ჩვენ ტერიტორიაზე, 76 ის იყო ადრეული რუკა იყო, რომელიც ის დაემთხვა ხიდაშელმა, მოსკოვიდან რუკები ჩამაიტანა, იმას დაემთხვა. რაიონის ადმინისტრაციული რუკა იყო და მასშტაბი მე მგონია ისიც 50,000-იანი იყო. ეს ტერიტორია ეხლა რაც არის სადაო, ჩიჩხიტური და უდაბნოს მონასტერი და ის კალთა, სამხრეთის კალთა, სად შედიოდა? სად შედიოდა? საგარეჯოს რაიონის სარგებლობაში იყო. ამ რუკის მიხედვით. საბჭოთა პერიოდს გეუბნებით, ეხა მაშინ აზერბაიჯანელი საერთოდ არ გვინახია იქ. არც წემსი, არც მესაზღვრე და არც
ისტორიკოსი. 88-89 წლებში მუშაობდით ბერთუბნის მონასტერზე და მაგ დროს ძეგლთაცვლის უგზავნიდა აზერბაიჯანის კულტურის სამინისტროს წერილს და ამ წერილის მიღების შემდეგ მივდიოდით და მუშაობდით. წემსებს ლავრაში ყავდათ დაბინავებული ხოლმე ეს ცხარი, მაგრამ ნუ მე უკვე ილოქლივიძემ, ეხა ილოქლივიძე შეგნებულად დაინიშნა ეხა მანდი, იმიტომ რომ ხო ეხა არიყო კამფეტი ხასიათითაც და თან რასაც დააპირებდა ბოლომდე გაქონდა. იქ ეხლა დავით გარესთან დაკავშირებით ერთ სიტყვა არავის არ დაუზრავს და ეს პრობლემა არ ყოფილა. იყო ქართული, ყოველწლიურად ტარდებოდა დიდი სადღესასწაულო რაღაც ღონისძიებები იყო, ჩამოდიოდნენ გარეჯობა, ჩამოდიოდნენ სტუმრები სხვადასხვა ქვეყნიდან, კუთხეებიდან. მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება, ეს სიტყვიერიც იყო და დოკუმენტალურად გადატანილი იყო რუკაზე, რომ ბერთუბნის ტერიტორია გადმოგვეცემოდა ჩვენ და ივრისპირეთის გარკვეული ნაწილი გადაეცემოდა აზერბაიჯანს. პოსტსაბჭოთა პერიოდში კი საზღვრების დამდგენი კომისიები არამხოლოდ ქვეყნისთვის საჭირო დოკუმენტურ მასალას არ იყენებდნენ, ის ადამიანებიც კი არ შეხავდათ კომისიებში, რომლებსაც შეეძლოთ არგუმენტებული ბრძოლა საზღვრის ყოფილი მეტრისთვის. ისტორიკოსები, ხელოვნებათმცოდნეები, არქიტექტორები, არქეოლოგები. ფასომ გადავავლებთ, მე 8-9 საუკუნეებიდან მოკიდებული გარეთში შექმნილ ფრესკებს და რა გვიან ხანაში სწორედ ამ დროიდან ნახავთ, რამდენად ერთიანია მათი მხატვრული განვითარების გზა, რამდენად ორგანულად არის დაკავშირებული ყველაფერი ეს ერთიანი საქართველოს მხატვრულ ტრადიციასთან. არის ამ მონასტრებში ათასობით მომლოცველთა წარწერები. ათასობით მომლოცველ წარწერები, დასაკვირველია, ნაკაწრი ფერწერით შესრულებული წარწერები. უდიდესი, განუსაზღვრლად დიდი წვლილი, დიდი ნაწილი არის ქართული, მაგრამ მათ შორის გვხვდება ბერძნულიც, გვიანი საუკუნეებში გვხვდება გარკვეულ სომხური, არასდროს არ გვხვდება ალბანური დამწერლობის ნიმუშები. მიუღებელია სამეცნიერო მსჯელობა და უნდა პირდაპირ ითქვას, რომ ეს არის პოლიტიკით ნაკარნახევი თეორია, რომელიც ახლა ბოლო 2 წლეულია ჩნდება. შედეგად მიიღეს ის, რომ კომისიებში პრაქტიკულად არ ფიქსირდებოდა განსხვავებული აზრი. ასე იქცა უალტერნატივოდ ყველაფერი, რაც საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ მუშაობდა. ყოველგვარი განსხვავებული აზრის გარეშე, ერთხმად 1996 წლის პირველი კომისიის მუშაობიდან დაწყებული 2014 წლამდე, სანამ ერთი გარეჯელი ბერი არ ჩამოვიდა თბილისში ერობაში თავის მეგობართან, იმ პერიოდში უკვე თავდაცვის მინისტრთან და არ უთხრა, რომ გარეჯს კარგავდა საქართველო. ბერები ვეღარ ლოცულობდნენ მონასტრებში. 6000 ქართველი ბერის წამების ადგილზე აღდგომის ტაძართან აზერბაიჯანის სასაზღვრო საგუშაგო იყო გახსნილი. და მაშინ ირაკლი ალასტანი არის ტოტოსის მინისტრი და ვიცე-პრემიერი, პირველი ვიცე-პრემიერი თუ არ ვშტები, ჩემი მეგობარი არის. და ამიტომ მივდივარ და ვეუბნები ირაკლის დამეხმარე ირაკლი, იმიტომ რომ პრობლემა არის, მე ეს უკვე დავეწყე ამ ეს მოძიება მასალების, ახლა ჩემი რესურსი იმას ვერ გაწოდა და ჩახედი ამ ყველაფერს, აქ რაღაცა ხდება, დანაშაულებრივი ხდება ხა და ეს არის ბუნებრივი ამბავი, სწორი ამბავი არ არის ყველაფერი. და დაუტოვე შემი მასალები ირაკლის და თხოვე დახმარება ამ ყველაფერში. ირაკლი მაშინ ავალებს ტოპოგრაფიული სამართველო იყო და არის ხთხის დეპარტამენტი არის და მისი ხელმძღვანელი იყო პოლკოვნიკი ნოდარი ხორბალაძე და დღესაც არის ეს ხელმძღვანელი დეპარტამენტის, მასავალებს ამ საკითხის მოკვლევას და ეუბნება რა თქვენდა მამა, ერთად ეს ყველაფერი მასალები მოიძიეთ, რუკები მოიძიეთ და ნახეთ რა ხდება ამ საზღვარზე. და ამის მერე უკვე ირაკლი უკვე უთანხმდება პრემიერს, უკვე მაშინ ღარიბაშვილია პრემიერი, ხდება ამის განხილვა. ჩვენი წმინდა წინასწარმეტყველი ელიას ნიში, ეს ჩვენ აღდგომის ტაძარი, გარეჯელი მოწამეების მარტვილობის ადგილი. პასუხისმგებელ პირთა წრე.
Прокуратурам საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 301 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად გარეჯის საქმეზე ბრალი ორ პირს წაუყენა, ივერი მელაშვილსა და ნატალია ილიჩოვას. Брали თვალისწინებს საქართველოს საწინააღმდეგოდ უცხო ქვეყნისთვის საქართველოს მთელი ტერიტორიის ან მისი ნაწილის გადაცემისაკენ მიმართულ მოქმედებას. Ჩვენ მიერ მოპოვებული მასალის მიხედვით, ორივე ბრალდებული მონაწილეობდა ყველა იმ პროცესში, რომლებმაც საქართველო ტერიტორიების დაკარგვის პირას მიიყვანა. Ერთი მათგანი, ივერი მელაშვილი, კომისიაში მუშაობდა მისი დაარსების დღიდან 2018 წლამდე. ხელს აწერს ყველა შეთანხმებაზე, რომლებიც საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ მუშაობდა. ნატალია ილიჩოვა კომისიას შეუერთდა მოგვიანებით, 1998 წელს, თუმცა იქამდეც თანამშრომლობდა კომისიასთან, როგორც მიწვეული ექსპერტი. 2006 წელს კი ისიც ხელს აწერს დოკუმენტს, რომელშიც წერია, რომ მხარეებს არ აქვთ პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ საზღვრის ხაზმა გარეჯის თხემზე გაიაროს. საქართველოს საზღვრის დამდგენი კომისიები წლების განმავლობაში მუშაობდნენ სახელმწიფო ინტერესების დამაზიანებელი რუკებით, თუმცა მხოლოდ 2005 წელს შეიქმნა და 2006-ში გაიცვალა აზერბაიჯანთან ის ალბომები, რომლებშიც მეზობელ სახელმწიფოს თავად საქართველოს თავაზობდა საზღვრის შემოწევას საკუთარი ტერიტორიების სიღრმეში და 3500 ჰექტრამდე ტერიტორიის დათმობას. Მაგრამ ყველა მასალა, შეთანხმებისა და სხდომების ოქმები, გამოძიებისთვის მიცემული სხვადასხვა პირთა ჩვენებებიც ხატყობს, რომ მხოლოდ ორი პირის პასუხისმგებლობას არ შეიცავს გარეჯის მიწების გასხვისების მცდელობა. ისინი მარტო არასდროს იღებდნენ გადაწყვეტილებებს. ყველა გადაწყვეტილება კომისიის წევრების და მისი თავმჯდომარის თანხმობით მიიღებოდა. საქმის კურსში კი იყო ყველა ზემდგომი, უმაღლესი ხელისუფლების ჩათვლით. თვით იმ შეთანხმებებსაც კი, რომლებსაც დღეს ბრალდება მხოლოდ ორი პირის წინააღმდეგ იყენებს, კომისიის სხვა წევრებიც აწერენ ხელს. Комиссии ის წევრები, რომლებიც არიან მასზე ზემდგომი, ნატალია იჩოვა არ იღებდა არავითარ გადაწყვეტილებას, ანუ უნდა ვთქვათ, რომ კომისიის ყველა წევრს ჰქონდა გარკვეული უფლებამოსილებანი, მაგრამ გადაწყვეტილებები ხდებოდა კომისიურ რეჟიმში მიღება. აი ეს კომისიის მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტა გადიოდა არაერთ ბარიერს, მათ შორის მთავრობას, მათ შორის მინისტრებს, მათ შორის პარლამენტს. სხვანაირად ეს გადაწყვეტილებები ვერ იქნებოდა ლეგიტიმური. ჩვენმა საგამოძიებო ჯგუფმა მოიპოვა საქართველოს რესპუბლიკის მინისტრთა კაბინეტის დადგენილება ნომერი 913, რომლითაც განსაზღვრულია საზღვრის დამდგენი კომისიის წევრთა უფლებამოვალეობები. ამ დადგენილების მიხედვით, ყველა სახელმწიფო უწყებიდან მიწვეულ წარმომადგენლებს კომისიაში უნდა ემუშავათ საკუთარი პროფილით: სახელმწიფო უშიშროების სამსახურს, თავდაცვის სამინისტროს, საზღვრის დაცვის დეპარტამენტს, საბაჟო სამსახურს, გეოდეზიისა და კარტოგრაფიის მთავარ სამმართველოს, გეოგრაფიის ინსტიტუტს, ისტორიისა და ძეგლთა დაცვის მთავარ სამმართველოს, შინაგან საქმეთა და იუსტიციის სამინისტროების წარმომადგენლებს. კარტოგრაფიულ და ტოპოგრაფიულ სამუშაოებზე, რომელთა შორის მოიაზრება რუკებსა და დოკუმენტებზე მუშაობა, პასუხისმგებლები იყვნენ გეოდეზიისა და კარტოგრაფიის მთავარი სამმართველოსა და თავდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები. ხოლო საზღვარზე არსებული სადავო მონაკვეთების რუკა და სქემა, რომლებზეც სრულად იქნებოდა ნაჩვენები საზღვარზე არსებული სადავო მონაკვეთები, უნდა შეედგინა მიწის რესურსებისა და მიწის კადასტრის დეპარტამენტს. კომისიის თავმჯდომარის მოვალეობას ყველა პერიოდში ასრულებდა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელიც ჩვენ მიერ მოკვლეული მასალის მიხედვით კომისიის მუშაობის ყველა ეტაპს ათანხმებდა თავის ზემდგომებთან, მინისტრთან და საქართველოს ეროვნული უშიშროების საბჭოსთან, რომლებშიც წარმოდგენილი იყვნენ ხელისუფლების ყველა ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელები ფინანსთა და საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად. საბჭოს თავმჯდომარის ფუნქციას საქართველოს მაშინდელი პრეზიდენტი ასრულებდა. აი ასეთი წარმომადგენლობითი, მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი იყო იმ პირთა სია, რომლებმაც საქართველოს კუთვნილი ტერიტორიების, მათ შორის საკულტო ძეგლების დათმობა დაუშვეს მეზობელი ქვეყნის სასარგებლოდ. და რომ არა გარეჯელი ბერების თავგანწირული ბრძოლა, ეს პროცესი თავის ლოგიკურ დასასრულამდე მივიდოდა. 2005 წელს ეროვნული უშიშროების საბჭოს სხდომაზე განიხილებოდა საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სახელმწიფო საზღვრის საკითხი. კერძოდ, რომელ მხარეს რჩებოდა დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილი: გარეჯის მთაზე მდგარი ჩიჩხიტური და უდაბნოს მონასტრები. საქართველოს მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ზურაბ ნოღაიდელის მიერ გამოძიებისთვის მიცემული ჩვენების თანახმად, სხდომაზე სიტყვით გამოვიდა სადელიმიტაციო სადემარკაციო კომისიის თავმჯდომარე, რომელმაც განაცხადა, რომ კომისიის მუშაობის შედეგების მიხედვით, დავით გარეჯის მთაზე არსებული მონასტრები, ჩიჩხიტური და უდაბნო, იმ დროისთვის არსებული ყველა დოკუმენტითა და შესაბამისი რუკების საფუძველზე, მთლიანად რჩება აზერბაიჯანის მხარეს.
საკითხის მომხსენებელმა ცალსახად განაცხადა, რომ ყველა დოკუმენტი და რუკა ერთმნიშვნელოვნად მიუთითებდა ამ ფაქტზე. აღნიშნულ სხდომას ესწრებოდნენ საბჭოს წევრები და მისი თავმჯდომარე, საქართველოს მაშინდელი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ამავე ფაქტს ადასტურებს სადელიმიტაციო სადემარკაციო კომისიის მაშინდელი თავმჯდომარის ჩვენება, რომლის თანახმადაც დასტურდება, რომ მან მართლაც გააკეთა მოხსენება ნოღაიდელის მიერ მითითებულ პერიოდში უშიშროების საბჭოს სხდომაზე. მხოლოდ ამ ერთი სხდომის მასალებიდანაც დასტურდება, რომ საქართველოსთვის წამგებიანი სასაზღვრო ხაზის გამო პასუხისმგებელ პირთა წრე ბევრად ფართოა, ვიდრე მხოლოდ ორი ადამიანი. სამართალდამცავი სისტემისთვის ცნობილია, ვინ ესწრებოდნენ იმ დღეს სხდომას და ვინ მისცა ხმა გარეჯის აზერბაიჯანისთვის დათმობას და მათგან რამდენი ადამიანი აგრძელებს დღეს მუშაობას ისევ საქართველოსთვის. იმდენი ადამიანია ჩართული ამაში და ცდილობენ ურთიერთ მიმოგდებით ერთმანეთში ამბის, რომ დაფარონ ნამდვილი დანაშაულებრივი ხაზი და მათი თუ დანაშაულებრივი არა, მოდით ყველაზე კაი ვარიანტს წავყვეთ. უნებლიე შეცდომა, სადაც ბოდიში მაინც უნდა მოიხადონ სუმცირე ქვეყნის წინაშე, ამასაც კი არ შვებიან, ხო ხდებით? ამხელა დანაშაულა ჩადენილი ქვეყნის წინაშე, ორი ამხელა საკრალური მონასტერი ეძლეოდა აზერბაიჯანს, სუმცირე ბოდიში მაინც უნდა მოიხადო, ხო ხდებით? სახარებაში არის თხრობა, დასაც უფალი განდევნის შეპყრობილებისგან ეშმაკებს, ეუნება რა არის სახელი შენიო და ეუნება ლეგიონიო. ანუ ესე იგი ერთი კი არ არის ბოროტი და ორი და სამი, ანუ ლეგიონი იყო იქ. უამრავი სულები ჩასახლებული, ბოროტის სულები მერთ ადამიანში, რომლებიც წერია, რომ ჯაჭვებს გლეჯდა, იმდენად ძალა ეძლეოდა ამ შეპყრობილებს ამ ლეგიონისგან. აი ლეგიონია ეს ამბარი, ხო ხდებით? აი დღევანდელი ჩვენი ეს დანაშაული არის ლეგიონი. ჩიჩვიტურის მონასტერს. ეს ჩვენ ქედია თხემი, რომელიც მიდის მიუყვება. აი ეს არის ჩვენი მონასტერი. ოღონდ სებასტიანი მოწამის ტაძარი. მოწამეთ ხა ჩვენ თავ 40-50 სებასტიანი. ვაცაშენ თუსა გიგინი მოდის ისტინის. ჩვენი თუსა ჩვენი სამი ფეთნი. ჩვენი ძალა გიგინი.